Gamarjoba, gamarjoba, mogesal mebit. Rogora khart, mua, mua genatsvalet. Khal dges, dges beurad meti vart, vidre tsina chatserze rats tsalian makharebs. Tkven ki romelia, me akavar, kho? Tkven ki getqvit, rom uqurebt cinkvesebis akhal epizodts da es aris gasakutrebuli epizodi. Tos, ki batono, ki batono. Ekhla getqvit ratoa gasakutrebuli epizodi. Pirvel sezonshi me davamartshe. Maqs pativi mogaxsenot. Dinamos mtavari Ekhimi David Kharabadze. Davidi dampirda rom autsileblat ikneboda revanshi da dges revanshia megobrebo. Dges unda vnakhot ra moxteva, mes kargada var momzadebuli da to rogora khar. Mes zalyan magrats. Kargat khar momzadebuli? Ki, uralo ragat diskomfortebi mak es khelis dasakhobi. Ek spetsialurat chegikmeni, spetsialurat chegikmeni. Ხუთუჩი ეკლები ამოა ქვემოდან, პატარა ეკლები არ გაგიკვირდეს. Და მე მიწახურდება 20 წამის ინტერვალით. მზადა ხარ ესე იგი? კი, კი. მონეტა მოტანილი გაქვს? მეც მოტანილი მაქვს ადამიანი კი არა და აი ეს ხელსაწყრომელმაც გაგანადგურა წინამ გაგანადგურა რა პრინციპში ერთი ქულით წააგე, მაგრამ ჩემთვის მაინც განადგურება. ზედა შენ ხარ? ზედა მე ვარ. ქვედა შენ ხარ? აკ რომელი გინდა? 50-იანი თუ ბორჯღალი? ბორჯღალი არ არის, ხო რა არის? აი დაღლილი მონეტა კი აი ეს. აი 50-იანი იყოს ჩემი. ოპ, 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 ოპ. აჰა, მე ვიწებ, რაც ძალიან კარგია და მინდა შეგახსენოთ, რომ ვიმყოფებით სახელოსნო ბარში, ჩემო მეგობრებო და არქის გენერალური წარმდგენია აჭარაბეთი. დავიწყოთ მაგოთ და აი ამ ყველაფრის ამ სილამაზისთვის კიდე ძალიან დიდი მადლობა ნატალის უღრმესი მეგობრული მადლობა. ოხ, ერთი სული მაქვს როდის დავიწყოთ. დინამოს სახლის სპონსორიც არის აჭარაბეთი. მართლა? მე მეტი არაფერი მეთქმის. შენიერია, იდეალურია. დავიწყოთ? დასწრე. მზადა ხარ? კი. აბა შეკარი ტუჩები რო არ გაგეცინოს? შეკრული მაქვს. კარგი. პირველი ჩემი ცინკვესი იქნება ასეთი. მღერის პარაშუტისტი. აჰა. გადმომხტარი პარაშუტისტი მღერის. გადმოხდი და თურმე პარაშუტი ზურგზე, სულაც არ მქონია. ქვემოთ ხედავ ტყეა და წვეტიან ხეთა სრული ჰარმონია. მიქრის ჩემი ტანი და ანუსის მხრიდან მიწას დახოლია. რატომ ასე ღრმადდა თანამსის გეტოტით ჩემო მაგნოლია. ჩემ ჯერია? შენი ჯერია, რა თქმა უნდა. ეგრევე სუს წერტილში უნდა გარტყა შავი. მართლა? კი, ეგრევე შენ ხო გეცნიერებ შავებს, კი. ის დამიკარი. მინდრად დაგიჭერ პეპელს. ხულა, ხულა. შემახსენეთ ხოლმე რა, არ არის პრობლემა. დაიყვირეთ. 1-0. 1-0. მინდრად დაგიჭერ პეპელას და მღერის ძალიან განერვიულებული, გადაფსიხებული დედა, რომელიც შვილს ვერას დიდებით ვერ აძინებს. მგელმა დახრჩო ბათურა, დაძვლები ტყეში დამარხა. თუ დროზე არ დაიძინებ, შენი ჯერია ამაღა. აგარის ზაპარი მოუყვა, ყელშია გამოსული. ერთი და ერთი, კარგი. აი ესეთი ენერგიული. ბრჰაჰა, ბრბაბა, ბრბუბა, ბრჰაჰა. რამა ჭამათევზი აგვისტოში. მარწყია ტიპმა. აი, ქულაც წავიდა. იდევ შავი. აო, მიდი. ის დამიკარი. მომერია სევდა თუ როგორ არის? 3 დღეა. 3 დღეა. აი, ეგა ხო. მღერის გოგონა მგაცრავად
Ხერის გოგონა კრიტიკული დღეების დროს. Sami dria momeria sevda, sami dria usashuelot tzvims. Momanatra neta, rom vihavi ase shvidi tzli. Vah, kargia. Ძალიან მოკლე ცინკვესი და ძალიან იდიოტური. Ოჰო. მღერის პეტრე მელიქიშვილის დეიდა. ეს გამზირის ვინც არის იმის დეიდა. პეტრე მელიქიშვილის დეიდა. ჩემი დიშვილის გამზირი. იოანი დაბზა. იდიოტი. ხო, ძალიან მოკლე და იდიოტური. არგი. Საჭირბოროტო. ო. ესე იგი, რუსეთის უშიშროების ხდომაზე მინისტრი ავალებს აგენტებს. ო. მანიშ. ყური უგდეთ საქართველოს თებს და ლელიანს ინფორმაციებს დედასავით კბილად მღერიან. Კონტრდაზვერვა ყველგან არის, იქ სულ სხვა არის, ქართველმა თუ დაგიჭირათ დედის ტყნარი. სადღაც მან უნდა დამთავრებულიყო, აი ვიცოდი. სიტუაცია მარშრუტკაში. თოვლის ფიფქი თავნება, ტუჩებზე რომ მადნება, ვიღაც კაცის ყოფილა. დილოდელა დილოდელა და დილოდელა მაფურთხა მარწყია ყველაფერი. მოგეუბნები, ისე ვარ მომზადებული. ისე ვარ მომზადებული. მე ხორაფერი გამორჩენია 4-3-ა, ხო ჯერჯერობით? კი. კარგი. ღერის საცოდავი კაცი, რომელსაც ძალიან ცრუმორწმუნე ცოლი ჰყავს. Sul ar miharia decembris bolos rom ahali celi dadgeba. Chem tsol surtsmena aqs mtitrebi viknebit saheze tu damajdeba. Pipkebo, pipkebo, ver khedavt pipkebo. Ეგ არის? Titrebi gavxtebit saheze tu damajdeba. Singra moumzadebel jaris katze. ისეც სუდათ აღვიჭურვე თითქოს ომში გავლით ვარ გაჩერეთ ავტომატით ჩანგლით ვარ ჩანგლით ვარ ჩანგლით ვარ აღვიჭურ აღვიჭირვე როარ გეთქვა არ გავიცინე ხმით არ გაგიცინია ამიტომ არ ვითვლი აი ხედა არ იმ ჩაითვლი ხედა არ ჩავითვლი წავალე ხოლოდ ხმით გაცინება აი პირდაპირი მასპინძელი აჰა, პირდაპირ. წავედით. მოიცა? ხო იწერს კი? დავაგვიანე სუფრაზე. საცობში ძლივს გამოსულო. დამასპინძელი მირეკავს, სათხარში დედა მოთხმულო. აუ რა პირდაპირია. თან უნდა გაქეიფოს. ფატივს ხსენს. კაი. მღერის ჭია. უბრალოდ ჭია. გუშინ დავხტოდი მიწაში. დავფიქრობდი სიცოცხლით ვტკბები. დღეს დიდი კაუჭით ტრაქში. ვზივარ წყალში თევზს ველოდები. La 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 A mozdes Gadaqlabes Guneba dakarguli zalyan mtorali gogona mokhda seks partize Braziliashi Tu raton Braziliashi mikhvtebis Tetrigle shavigle Vera peris ve shavigle
სრული მრავალფეროვნებაა ყველაფერი. გზა დაგვილოცე, გზა დაგვილოცე, ისმის ტიბეტელი მოხუცების გალობა. Dalai lalai lama kurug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 ur
Bankma khoneba tsamartva da kuchashi damtova, tsolma svastan migala da gakrada mimatova, mama chemi gatkhoda da deda chemi etseva, ase itsis bedoba dres mekulet khlero getsveva. Arto da to da to da magrasiatsio. Snobis მოყარე ზოოლოგის ჩანაწერებიდან. ერთი წამი. მიდი. გაიამ. ლოგოკინებს ლუპით დავსდევ მე. აგერ უკვე 23 დღე. თურმე მინდვრის ლოგოკინას თუ კი აღახზნე. თვალები ვიტეწელება თხლე. Amodis ese dun. Namdvili, kaxeli, piloti atsxadebs shuaprenis dros. Turbulentobashi moxtit, lamis dagvem tras kverdebi, kthot sheikarit khvedebi, rom ar mogetqnat dedebi. Wah. Mtsgneriani khmlebi, mtsgneriani khmlebi. Medavsad mirbian geime omarebi. Mtsgneriani khmlebi. Degenerat khash. Wah, geime omrebi. სამეგობროში მიცნობენ ხმაწვის ალალს და თავდაბალს მეგობრისათვის გულს მივცემ და ცხრამთას იქით გადავალ მისი გულისთვის გავუძლებ ყინვას უხსა და იანვას ძმა კაც რომ თმები ავძღლიზო მიშა ცინცაძე კი არ ვარ მიშა ცინცაძე კი არ ვარ როგორ დაუმახსოვრებია? როგორ დაუმახსოვრებია წინა ღმერთო ჩემო, აჰა. იგებ, აი ხა იგებ. რო კიოდი. მაშინაც კიოდი რო ამ მის მე არ ამომდის. მაშინ მივხვდი რომ მიიღო კანიბალიზურაბა. ჩაისთან რომ დამიდგა ფერის კაკლის მურაბა. Sol şeyanaxı ya 10 kilo udevs ha imaş padvalshi. Kola. Arginda mainsari. Aha. Ese ge. Me damimtavrda. Aha da, ekha tu gaitsine. Moige? Moige, qela variantshi. Kai. Yellow submarine. Oo. Da moitsa. Amaze sheileba ar gagetsinos. Kho. Magra kulas damitser uejveli. Rala mazid gheari Kwavile bitz mgherian Zelem most kna putini Kwela bedni erian Vi olivin... Ukrainis droshebi nova prealo Kula rogor arda itsis itsis ra bolos rogor mogigos itsis aha 10 tsaris angarishi da gaimarjva dato kharabatsem momigo megobrebo nismin ekh dato martva magari ragatsebi khonda kontra arginda
მერე მესამე შენთან კონტრაქტი არა ერთი 10 გადაცემა ერთად რო ჩავწერო ჟო შევთავაზე დიდი სიამონე კონტრაზე ვсё იყოს კონტრა ოღონდ სასჯელს მე მოვიფიქრებ ეხლა მე მაგ მოფიქრებული ეხლა შენ გაქვს ხოლმე მოფიქრებული სასჯელი ერთი მოხალისე მინდა და მიშას თავზე უნდა ვითამაშოთ კრესტიკი და ნოლიკი აი ასე გავამწარე წინაზე აი ასე გავამწარე შენ რომ მოხალისე მეავირჩიო თუ შენ უნდა აირჩიო აი არ მინდა არ ჩავერე არ მინდა ამ მე არა მე საერთოდ ნათია მინდოდა იმის მოფიქრებული იყო წინ და იმის მოფიქრებული იყო ის კი აი ეს ეს მაშინ ნათიას თავზე უნდა გვეთამაშა წესით მარა აი ხა ხოდი შეცდონ და ხატი კვადრატი კარგად დაახტახაზე ლამაზად მე ესენციური დაიმორი მაქვს მიჭირს რა მე მე ბავშვობდით მე ხო იგაც Mirian, modi ახლოდან გადაიღე გამბავი. Modi, შემოდი Mirian, შემოდი. Ეს ახლოდან არის დასაფიქსირებელი რამე. დაიწა, დაიწა. Mhm. კუთხეში, მაღალ კუთხეში აქვს დახატული, ამან შუაში ღლიტა. აჰა, ამან ქვემოთ. ეს შეცდომა დაუშვა. ეხა ნახე, ნახე, არა, მაგარი ხო. იმედია მეორე ხელს არ გაუშვებთ. აგი, გოგო, აგერდა ეგახა. არა აი ესო ჯიგარი ხარ ძმა მიყვარხარ დიდი მადლობა ყველას დიდიქით მადლობა მაინცა ჯერ არ დავასრულო შენ ხო ქონდა ესეთი დამამცირებელი სასჯელი ხო მე ისეთი მეგობარია შენ რო აქ იმღერე რომ მიშა წინცაზე კი არა ვარ თები აკაჩიცკნოთ მე მაგ შენთვის საჩუქარი ძმაო მაინც საჩუქარი მოგიმზარა წააგებდი თუ მოიგებდი მე შენთვის საჩუქარი მაქვს გამზადებული ამანადგურა მორალობა ეხლა გეტყვი რა არის ეს მორო ჯერ სადახარ ერთი ღამე ჰოტელ კარპე დიემში რომელიც არის გუდაურში მდებარეობს და დიდი მადლობა სასტუმრო კარპე დიემს ამ საშუალებისთვის და ვახშამი საჩუქარი ძალიან დიდი მადლობა სასტუმრო კარპე დიემს და შენ შემოძა ძალიან დიდი მადლობა შენ მართლა შენ დაბადების დღე ქონდა ამ წინა მეც მქონდა საჩუქარი კარგი ნაკრების ხუდი და დამრჩა ისეთი გულმოვიწევა ვარ და კონტრაზე მოგიტან მივიღებ მაგ საჩუქარს დიდი სიამოვნებით მოკლედ მეგობრებო დღეისათვის ეს იყო მესიეს აი ესე ჩატარდა ჩაგრიალდა ჩვენი რა იყო ეს? ცინკვესები. ცინკვესები ხომ არა, რა დავარქვით? რევანში. რევანში, ჩვენი რევანში. აი ესე ჩაგრიალდა. იმედია მოგეწონათ, ძალიან დიდი მადლობა ყველას განსაკუთრებით დამსწრეს საზოგადოებას, დღეს ძალიან ბევრი ხართ, რაც ძალიან მომწონს. დღეისათვის ეს იყო, კარგად. გუფი, გუფი, გუფულა. გუფი, გუფი, გუფულა. სოფი, გუფი, გუფულა. ბრავო, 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 მართლა კაი ჩაწერა იყო. მართლა კარგი ეპიზოდი იყო. ღმერთია, მოწმე.